მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა პრეს რევიუ. მე მამუკა ბაკურია გახლავართ გია ბურჯანაძესთან ერთად ვისაუბრებთ იმ პროცესებზე, რაც ხდება, იმ მოვლენებზე. მიმოვიხილავთ დღევანდელ ეკონომიკურ, პოლიტიკურ მოვლენებს და რავი ჩვენ ანალიზ გავაკეთებთ და თქვენთან ერთად ეგება რაღაცა გამოსავალი მოვიფიქროთ, ან რაიმე რაციონალურ გადაწყვეტილებასთან მივიდეთ. ახლა რას გულისხმობ? გუშინდელი ჩვენი ეს ემოციური გადაცემის შემდეგ ჩვენი მოლოდინები არ გამართლდა. ანუ ის ჩვენ ესეთი ფრაზა ავწიეთ, სიტყვა უფრო სწორედ უტიფრობა. უტიფრობას თურმე მართლაც თავისი შინაარსის მიხედვით საზღვარი არ ქონია. და ნუ ფაქტიურად ეს მთავრობა, რომლის გადადგომასაც ჩვენ ველოდით, მთავრობა, რომლის პასუხისგებლობასაც ჩვენ ველოდით, ნუ ეს მთავრობა გოდის ვიხდი, ეს მთავრობა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ იმჩნევს, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი, არის პრობლემები, არის სოციალური კრიზისი და ნელ-ნელა სოციალური კრიზისი ნელ-ნელა ძალას იკრებს, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ეს მდგომარეობა პირდაპირ ანადგურებს, მიუხედავად ბიძინაევანიშვილის დღევანდელი განცხადებისა, პირდაპირ ანადგურებს ყველაზე მთავარ სოციალურ ფენას, ეს არის საშუალო კლასი, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესის თვითმყოფი მოსახლეობის რაოდენობას. და უკვე გვაქვს ამის ძალიან ისეთი მტკივნეული ფაქტები, რომ ძალიან ბევრი ესეთ ადამიანს და მათ ბიზნესებს და მათ შემოსავლებს ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს. თუმცა კი გია რა პრობლემაა? ეს წინასწარ მოუწიათ არება რაღაც კრედიტის, ანუ წინასწარ ეს ის არება და შემდეგ ისეთი საშინელი სარგოები დაედოთ, რომ ფაქტობრივად ეს არიან შიმშილის პირა, შიმშილობენ ფაქტობრივად, უკვე დაიწყო ეს პროცესები. ანუ პენსია უკვე ეს მინიმუმი რაც იყო აღარ გვაქვს ამ ადამიანებს, ეს ყველა უფრო აბილებს ყველა. მეთუმეტე ეს უზარმაზარ პროცენტ ჩამოჭრილი პენსია, როდესაც რამდენიმე თვისას წინასწარ იღებენ პენსიონერები. ამ შემთხვევაში უკვე დაიწყო ეს პროცესები, როგორც ეთქობა, რაზეც ჩვენ საუბრობდით, ყველა უფრო სუსტი რაც იყო, იქ დაიწყო ეს პენსიონერები. შემდეგ ეს გადავალბათ მასშტაბებზე და უკვე შეეხება სხვა დანარჩენ სფეროებსაც, პოლიცია და საჯარო ნაწილები. ჩვენ ამ თემებზე იმიტომ გიავრცელებთ, რომ ჩვენ გვიხარია, ისაც ხდება, არამედ პირიქით იმიტომ, რომ საზოგადოების ყურადღებას ვამახვილებთ იმ პრობლემატიკაზე, რომლის წინაშეც ჩვენი სახელმწიფო აღმოჩნდება. ამავე დროს გვინდოდა, რომ ხელისუფლებას რეალურად თვალგახელილად დაენახა და გამოსწორებას ეზრუნა. მაგრამ როგორც ეტყობა, ისინი რაღაც სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ, სხვა განზრუნველობაში არსებობენ და არ უნდა, აი პრინციპულად არ უნდა არსებული რეალობის დანახვა. ხო, იმიტომ რომ მე ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა. გასაგებია, ალბათ მათაც იციან ზუსტად ისევე როგორც ჩვენ რა მდგომარეობა დღეს ქვეყანაში. ალბათ მათი რესურსიც მოქმედებებისა, რომ სიტუაცია გამოსწორდეს, ნუ ძალიან მწირია ან არ არსებობს. ესეც რომ იყოს, წინ არაფერი უდგას ალბათ იმას, რომ აღიარო, რომ დიახ, ალბათ ჩემი მთავრობის არაეფექტურმა მუშაობამ თუ დაშვებულმა ხარვეზებმა, კარგი, ნუ ვიტყვით არაეფექტურმა მუშაობამ. აი რა მოხდა? გულწრფელი საუბარი, გულწრფელი დიალოგი საზოგადოებასთან. რატომ არის პოლიტიკოსებისთვის ან პოლიტიკის კულუარული მართველებისთვის რაღაცა გადაულახავი ბარიერი? ეს ხო უზნეობაა. როგორ შეიძლება შენ საზოგადოებასთან გულწრფელი არიყო? როგორ შეიძლება შენ თვალი დახუჭო ისეთ წარე და საშინელ რეალობაზე, რომელიც დღეს არის? ხა მე ვკითხულობდი საინფორმაციო სააგენტოში, სააგენტოების მიერ გავრცელებულ ბიძინა ივანიშვილის ხა მერიოტში გაკეთებულ რაღაცა ბრიფინგს, რომელსაც დაერქვა რაღაცა ეკონომიკური ფორუმი 2030-ის თუ რაღაცა ასეთი მსგავსი, სახელს არ აქვს მნიშვნელობა, ტიპიური ფორმალიზმი იყო, უბრალოდ მას უნდოდა კიდევ საზოგადოებაზე მოეხდინა ესეთი ზეგავლენა, რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ დაერწმუნებინა საპირისპიროში, რომ თქვენ კი არ გშიათ ძვირფასო საზოგადოებაო, თქვენ გეძინებათ, მეტი არაფერი. ანუ რაღაცა ესეთი, ეს იყო მცდელობა. ეხლა ამას დაერქვა ეკონომიკურ საკითხებზე მსჯელობა რაღაც მედიასთან და ასე შემდეგ. ეს არის
ძალიან რატო ვარ ხოლმე ემოციური, იმიტომ რომ ელემენტარულია, ჩემში ღელავს ადამიანი, რომელზეც პირდაპირ აისახება, აი სწორედ ეს ამ ხელისუფლების მე ვიტყოდი დანაშაულებრივად უპასუხისმგებლო საქმიანობა. ხა მე ესე ვხედავ, ეს ხელისუფლება არის ჩემი, ხა მე არ მადარდებს, აბსოლუტურად არ მადარდებს. თვითონ რას თვლიან ისინი, რომ ჩვენ ვართ მათი სამწყსო და ცხვრისფარა? ეს ესე არ არის. მე ვთვლი, რომ ეს არის ჩემი მენეჯმენტი და ჩემ მენეჯმენტს, ჩემს ქვეყანაში, ანუ ჩემს საწარმოში აქვს საძაგელი შედეგები, ჩემი საწარმოს მუშაობის გაუმჯობესების თვალსაზრისით, ანუ ჩემი ქვეყნის ცხოვრების გაუმჯობესების თვალსაზრისით, შესაბამისად წეს მე უნდა მქონდეს პრიორიტეტი, უპირატესობა გადაწყვეტილების მიღების და არა ვიღაცა ერთ კაცს, რომელსაც აქვს ბევრი ფული. ხო, და რა შუეშია ეს, ვერ გავიგე. მაგრამ იმისათვის, რომ შენ კონდეს გადაწყვეტილების მიღების უფლება, შენ ამ უფლებისთვის უნდა იბრძოლო. და არასდროს ხელისუფლებას არ უნდა კონდეს იმის განცდა, რომ მისი გადაწყვეტილება ეს არის საბოლოო ინსტანცია. ერთადერთი რის გამოც ალბათ ამდენს ბედავენ და ასეთ სიცრუეს ხაყადებენ, ასე ვთქვათ, და საკმაოდ მაღალი ტრიბუნიდან, ეს არის ჩვენი საზოგადოების გათიშულობა, გამორთულობა პოლიტიკური პროცესებიდან. და ჩვენ საზოგადოებას ატომაც გონია, რომ 1 ოქტომბერს ბრძოლა დამთავრდა, მაგრამ ბატონებო, ბრძოლა მთავრდება მაშინ, როდესაც ის მართლაც მთავრდება, ხოლო პოლიტიკურ სივრცეში, პოლიტიკურ არსებობაში, დამოუკიდებლობის პირობებში ბრძოლა არასდროს არ მთავრდება. ხო, ეს არის მუდმივი პროცესი. რა თქმა უნდა. როგორც კი მოადუნებს საზოგადოება ყურადღებას, მაშინათვე ეს მარტო ჩვენ ქვეყანაში კი არა, ეს პრობლემა ყველგან ესეა. ჩვენ ქვეყანაში ჩვენ ასევე თავს, როგორც ჩვენგან იჩინა ეს თვითკმაყოფილების გზნობამ, იმის განცდა, რომ პასუხგებელი არაფერზე არ არის. ის არის პასუხგებელი მხოლოდ საკუთარ ოჯახის კეთილდღეობაზე, იმისთვის, რომ უზარმაზარი ბინა იყიდოს, ანუ ჯიპში ჩაჯდეს 130,000-იანში, დიდი პრემიები აიღოს და შემდეგ ამას თვით კურთხეული. ბოდიში ჯიპთან ერთად დაკავშირებით აუცილებლად პატარა იუმორი უნდა გაორიო. ეხლა ის 130,000-იანი ჯიპი, ეს ის ფასია, როდესაც დოლარი 1.67 ღირდა. დღეს ის 130,000-იანი ჯიპი დაახლოებით 30-35% იქნება გაძვირებული. შესაბამისად, მაგჯიპს გაისათ აუცილებლად ახლიდან იყიდიან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყოველწლიურად აახლებენ ავტოპარკებს სხვადასხვა სამინისტროები და სხვადასხვა დაწესებულებები. ამიტომაც არ არის ის განცდა, როდესაც ხელისუფლება არ არის ხალხთან, არ ცხოვრობს ხალხთან ერთად, არ ცხოვრობს მისი პრობლემებით, ამიტომაც არის ის განცდა, რომელიც არის. როდესაც საზოგადოებას ყოველდღე აბოლებენ პირდაპირ იმ სიტყვით, რომ ეს არის ევროპული მთავრობა, ეს არის ეფექტური მთავრობა და ზის ტემპები დღეს სოფლიოში უსწრებს ყველა სხვა ქვეყნის ზის. ხო, აი ბიზინა იონიშვილის განცხადება, მე მინდა ჩვენი მოსახლეობა კიდევ ერთხელ აღვაშფოთო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენი წელებაყურებლის გარკვეული ნაწილი ხა შტაბეშტილების ქვეშ იყოს ბიზინა იონიშვილის განცხადებიდან და დამშვიდდა, უი, ყველაფერი კარგად არის, თურმე არ მშია უბრალოდ მეძინება, მაგრამ ეხლა მე მინდა აღვაშფოთოთ. თქვენ დღევანდელ მდგომარეობაზე ბიზინა იონიშვილმა აი პირდაპირ ამბობ ესე თქვა, რომ საქართველო დღეს არის რეგიონში უპირველესი და შეიძლება ევროპაშიც თავისი მზარდი ტემპებით. ეხლა აი ამ სიტყვებს რაც თქვა მან შინაარსობრივად პირველი 100-დან ბოლო 100-მდე არის აბსოლუტური ტყუილი თავიდან ბოლომდე. ეს არის, ამას კადრულობდნენ ხოლმე შევარდნაძის ფუნქციონერი, კორუმპირებული ფუნქციონერები, მიხეილ სააკაშვილის დემაგოგები და ჩვენ თურმე ამხელა რევოლუცია მოვაწყეთ, მართლა საარჩევნო რევოლუცია, ტოტალიტარიზმი დავამარცხეთ და ჩვენ ზუსტად იგივე ტყუილს გვეუბნება ქვეყანაში ყველაზე გავლენიანი ადამიანი, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა, მაგრამ აბსოლუტურად პოლიტიკურ პროცესს მთლიანად აკონტროლებს და რადგან ის თვლის, რომ ის არის თვითონ კომფორტში, მის კაპიტალს, რომელიც დოლარებში რა თქმა უნდა არ არის და საბანკო ანგარიშებს, რომლებიც საქართველოში რა თქმა უნდა არ არის, არაფერი დამოკრებია, არის მისი კაპიტალი დაბანდებული ყველაზე სტაბილურ და უმყარეს აქციებში და ყველაზე სტაბილურ და უმყარეს სავალუტო ანგარიშებში. ამიტომ
მის შემოსავლებს არაფერი დამპირიქით. ისე როგორც შევარდანაძის შემოსავლებს არაფერი ემუქრებოდა, რაც უფრო კორუმპირებული იყო ქვეყანა, მით ადვილი იყო მისთვის და მისი ნათესავების, მისი ძმისშვილებისთვის, ძმისშვილებისთვის ოპერირება ამ სივრცეში. ასევე სააკაშვილის რეჟიმი გავიხსენოთ. სააკაშვილის რეჟიმი გავიხსენოთ, ანუ ფუნდამენტალურ საკითხებში, ფუნდამენტალურ საკითხებში ესენი არიან ერთნი. მე იმედი მქონდა რომ ამ ძირითად განსხვავებებს მაინც ეს ადამიანები დადებდნენ რამე თუ საკუთარი პასუხისმგებლობა ჩვენი საზოგადოების წინაშე და იმ არჩევანის წინაშე რომელიც ჩვენ მოდი პირდაპირ თქვათ ერთად გავაკეთეთ ავალდებულებდა მათ სხვაგვარი ქცევისაკენ ანუ განვითარების სურვილისაკენ და არა იმ ჩამოშლის გზისაკენ რომლითაც ისინი მიდიან და თან არიმჩნევენ რომ მიდიან ამ გზით. არა და შედეგები უკვე ჩანს თუ დაუშვათ ფასების მატება იქ იანვარში იყო 2-3% არ ეთყობოდა, შემდეგ თებერვალში ის ხდება 3-5%, მარტში ის ხდება 5-10% და როთა განმავლობაში იმ დროის განმავლობაში სანამ ჩვენ მივიწევთ წლის ბოლომდე, სანამ და ჩვენ მივიწევთ ამ საბიუჯეტო წლის ესე იგი დასასრულამდე ლარის კურსის გაუფასურების კვალად, რა თქმა უნდა, ყველა პირველადი მოხმარების საქონელი, სოფლის მეურნეობის საქონელის, ადგილობრივი წარმოების საქონელის ჩათვლით გაუფასურდება. ვინ დარჩა ამით მოგებული? წინა გადაცემაში გითხარით, რომ სულ მცირე 1 მილიარდი დოლარი წლიურად ჩვენი ჯიბიდან იქნა ამოღებული. რა ბედიელის იმ ჩვენთვის საჭირო პროექტებს, თუნდაც იმ ჯანდაცვის სისტემას, რომლითაც რამდენიმე ათასი ადამიანი უკვე გადარჩა. გადარჩა და ჩვენ მიულოცეთ ხო მე ამ პროგრამის ამუშავება ქართულ საზოგადოებას როგორც ერთ-ერთი უდიდესი წარმატება ხო და როგორ მოხდება ეხა აი ამ რომელიც განასხვავებდა ზუსტად იმ სააკაშვილის კაცმოძულე რეჟიმს ამ რეჟიმისაგან რომ ეს ერთი ფუნქცია მაინც აიღო ქვეყანამ თავის თავზე და ძალიან გაგვიხარდა ხალხის წინაშე პირველად დავინახეთ რომ ფუნქცია აიღო შემდეგ რა იგივე ბედიელის იგივე სხვა პროგრამებს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აი ეს სასოფლო სამეურნეო პროგრამები ჩვენ ფერმერებთან მიმართებაში, როდესაც ახლა სოფლიოში ჩვენ ვიცით რომ არსებობს ეს დაფინანსება სოფლის მეურნეობის ძალიან სერიოზული, მაგრამ იქ მართლაც მიზნობრივად, მართლა დეტალებში გარკვევით კეთდება ამა თუ იმ დარგების მიხედვით ასე ვთქვათ ფინანსირება. საქართველოში ესეც არასწორი გზით წავიდა. დღევანდელ ვითარებაში კიდევ უფრო გაუფასურებული და ესე გაბერილი ამ შტატების და რა ვიცი სახელმწიფო მოხელეების ხარჯზე, როგორ მივაკი სოფლის მეურნეობა ჩვენ სოფლამდე ეს დია, დღევანდელი ბიუროკრატია დაემსგავსა თავკომბალას, ხო? არის არ ვიცი არა ადამიანურად ბევრი ადამიანი მუშაობს, ანუ იმ პოლიტიკური ლიდერების ნათესავების, ახლობლების, მეზობლების, ძმაკაცების და ასე შემდეგ, ნუ ყველა ერთად შევარდა ბიუჯეტის ხარჯზე კეთილდღეობის მოსაწყობად სახელმწიფო სამსახურებში, ხო? ეხა ესეც ხომ პრობლემა. ეს არტმევს ჩვენი ქვეყნის ისედაც უკვე გაუფასურებულ ბიუჯეტს დაახლოებით მილიარდ ლარზე მეტს. ხო, ეს ესეა. ეხლა უყურე ამ ადამიანების, აი ჩვენ მამუკა ყავდა ჩხეიძე, შენი მეგობარი, რომელიც შესანიშნავი ექსპერტია, ეკონომისტი. კიდევ მაგალითები მოიტანა ქალაქის მერი. არა მარტო ის ბიუჯეტისდან პირდაპირ ესე ხელი რო აქვს ჩაყოფილი და იღებენ. არამედ თვითონ ამ ბიუჯეტის მე არაკეთილს ინდისერად გამოყენება რომ დაუშვათ თუ კი აი როგორც დიდი დეპრესიის პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ შეძლო სწორედ სახელმწიფო დაკვეთებით გადაერჩინა ამერიკის ეკონომიკა და აი ღორძინებინა და აი ყავებინა ამერიკა ისევ ისე ხო? აი იმის მაგივრად რო დაუშვათ იმის საწინააღმდეგო ზუსტად ქვეყნის ბიუჯეტის გასანადგურებლად ჩამოყალიბდა დღეს ფაქტობრივად. ეს უკვე დაკვეთები და ეს ტენდერი ძალით ჩაგდებული ტენდერები და მე ნათესავებზე ერთ-ერთთან მოლაპარაკების გზით გაფორმებული 3ჯერ და 4ჯერ ზვირი ფასებით, ხო? ეს კიდევ უფრო ანადგურებს ეკონომიკას. ანუ სუბსიდირების პროცესი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი, სხვა ქვეყნებში წარმატებულ წესიერ არაკორუფციულ ქვეყნებში ეს არის წარმატების გარანტია. ამის არაერთი მაგალითი მოვიყვანე და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითს გაგა ხსენეთ ხო საქართველოში გადაიქცა დანაშაულის თავშესაფარად პირდაპირ ყველა პროექტი გადაიქცა იმ კიდო წაქცეული ეკონომიკის კიდევ უფრო გასანადგურებლად და არ ვიცი მე რა თქმა უნდა ეს ღიმილი სიმწრის ღიმილია უფრო მე ვისაც აი ამ თემებზე საუბრობ ხოლმე მაგრამ გია ერთი მინდა ასევე ამას აუცილებლად მინდა მივაქციოთ ყურადღება რომ ეს პოლიტიკა ანადგურებს ქვეყანაში
საშუალო ფენას, ბიურგერთა ბურჟუაზიის ფენას. ისედაც ძალიან მცირე, ძალიან მცირე პლასტი, რომ ძალიან ძალიან მცირე. ესე იგი, ამ ადამიანების სტატუსი აი ამ პროცესების გამო იცვლება უკვე სოციალურ დაუცველთა სტატუსით. ხო, ისინი ჯერჯერობით დაუშვათ უკვე დაგროვილ რეზერვებს იყენებენ, რაც მათ მოახერხეს მიზერული რეზერვების გამოყენებას, რომ როგორმე კიდევ გაწელონ თავიანთი ნორმალურ პირობებში არსებობა თუ თავიანთი ბიზნესების, მცირე ბიზნესების რაღაცა არსებობა, მაგრამ პროცესები რადიკალურად თუ არ შეიცვალა და არ შეიცვლება, რაც ყველაზე მეტად მაშფოთებს და მაშინებს, რაც თავარია. მე ხო გარედან მაყურებელი არ ვარ ფსევდო ამ ჟურნალისტების პოზიციებისგან განსხვავებით, არა, რომლებიც დიდ მედიებში შეხედან ცენტრალურ ტელევიზიებში და ისე საუბრობენ ამ პროცესებზე, თითქოს ეს მათ არ ეხებათ. თითქოს ეს მათი ქვეყანა არ არის. მიმოიხილავენ სადღაც სხვა პლანეტაზე, დედამიწის უკიდურეს წერტილში მიმდინარე პროცესებს და მე ესე არ შემიძლია, იმიტომ რომ მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ. ამ ქვეყანას თუ რაიმე პრობლემას ჭირს, ხო ის თანაბრად აისახება ჩემს ცხოვრებაზე და ჩემს დამოკიდებულებაზე პროცესების მიმართ. აი ამიტომ ვარმე ძალიან გაღიზიანებული. ანუ ეს არის პოლიტიკური პროცესი, რომელიც არ შეჩერდება ბატონებო, თუკი ჩვენ ერთად არ დავდექით და ერთიანად არ შევძლებთ გადაწყვეტა. იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ქართველი ადამიანის ბუნება ასეთია, ის არის ერთკინორული მოძრაობის და ესე ქმედების ადამიანი, უფრო ეგოისტია ვიდრე რაღაც ერთობის მომხრე, მაგრამ ზუსტად ეს ეგოიზმი საბოლოო ჯამში ქვეყანას დაანგრევს და ვინ იცის როგორ შემოგვიტრიალდება ეს ეგოიზმი. ამიტომაა ქვეყანა თუ გვინდა ჩვენ რაღაც შევკრათ ერთად, ერთადაც უნდა ვაშენოთ და ერთად უნდა დავინახოთ ეს პრობლემები. ხა ბიძინა ივანიშვილს და მის გარემოცვას არ აწყობს ამ პრობლემების დანახვა და ეს მისი თავსატეხია საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ვიცით რითაც დამთავრდება. მაგრამ ერთი ანეკდოტური ინფორმაცია მინდა მოგაწოდო, რომელიც დღეს წავიკითხე საინფორმაციო სააგენტოში, ბატონმა კვირიკაშვილმა დღეს გააკეთა შემდეგი განცხადება: ну ту არ გამწარდებით ალბათ წარეთ გაგეცინებას ზერფასტელო მაყურებლებო, ლარის კურსი შეუდარებლად მაღალია დღეს და ოღონდ ეს საშიშროების და შეშფოთებით კი არა, დავეთანხმები და ვიცი რა, როგორც ისინი იქცევიან იმასთან შედარებით, ლარის კურსი მართლაც შეუდარებლად მაღალია და მართლაც შეუდარებლად ყარია. რამე თუ ასეთი არაკვალიფიციური, ასეთი დაუდევარი საქციელის შედეგად უკვე ის პროგნოზი, რომელსაც მამუკაში ხშირად აკეთებ ხოლმე, რომ 2 და 5 უნდა იყოს, უკვე დღეს უნდა იყოს ამ ესე იგი სასტიკ, ესე იგი გადამწყვეტ ნიშნულთა მიღწეული. კი, მაგრამ იცი რა არის, არც ეს არ იქნებოდა პრობლემა, თუ კი გვეცოდინებოდა, რომ დაუშვათ 2 და 5-ზე მივა და გაჩერდება. და არ წავა 2 და 6-ზე, 2 და 7-ზე და ასე შემდეგ. მე პანიკას კი არ ვთესავ. დავაკვირდით ამ დღეების მიმდინარე დინამიკას. ხო, ჩვენ ყოველთვის იმედი გვქონდა, რომ დავუშვათ რაღაცა ნიშნულზე, 2 და 20-ზე ავიდა, გაჩერდება, 2 და 22-ზე ავიდა, გაჩერდება, 2 და 25-ზე ავიდა, არ ჩერდება. ხო, დღეს არის 2 და 22. თანაც ეს უკვე გუშინი იყო ოფიციალური კურსი 2 და 30, ანუ საშუალო გამოყვანილი 2 და 28-სა და 2 და 34-ს შორის, ჩაბარებასა და ყიდვის საშუალო გამოყვანილი ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსი. დღეს ეს ოფიციალური კურსი არის უკვე 2 პუნქტით მომატებული. კიდე მომატებული იქნება სახელი და ჩვენ აქ ვსაუბრობ და უკვე მოიმატა, არც ეს არ არის. ანუ ელვის უსტრაფესად იცვლება სიტუაცია და თანაც აქვს აი ამ ფისკალურ პოლიტიკაში აი მსგავს პროცესებს აქვთ ძალიან სწრაფად განვითარების ესეთი უნარები, ხო, ცუდი სკენას და კარგი სკენას. როგორც კი სავალუტო რყევები იწება, მაშინვე იწება პანიკა. ეს საქართველოსში კი არა, ნების ამერიკის საფონდო ბირჟაზე, ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზეც პანიკას ძალიან ბევრჯერ წაუქცევია ძალიან ბევრი ძლიერი კომპანია. ხო, თუ კი იქ რაიმე არასწორი ინფორმაცია გავრცელდა, რომ ამ კომპანიის აქციები ფასშიკლებულობს და ის მას ის უბრალოდ საქართველოში დღეს ასეთ სიტუაცია, ბიზნესი არ არსებობს გაჩერებული. ხო, აქ ახლა ჩვენი მთავარი ეს ის ღირებულება არის ფული, რომელმაც უკვე და ამ სახელი გაიტეხა, ხო? ადრე ჰქონდა მას ავტორიტეტი, ლარს იყო მყარი, არეშინოდათ ადამიანებს საკუთარი რეზერვების დატოვებისა ლარში, თუნდაც გარკვეული რაოდენობით. თუნდაც 1-2 თვის განმავლობაში. ხო? და დღეს უკვე როგორც კი ლარის რაღაცა მასას მოიგდებს რომელიმე მოქალაქე, ის მაშინვე ცდილობს, რომ ის რომელიმე მყარვალთან აღარ აქვს, ის აღარ ელოდება, რომ ეგებქვევით ჩამოიწეს და უფრო გუშინ წინ დაუსვი მამუკას ჩვენ სტუმარს ასეთი კითხვა: როდესაც წინასწარ უხდის
რომელიმე საწარმოს სახელმწიფო შესყიდვების თანხას, ხო? ის ადამიანი, როგორ გონიათ, ლარში შეინახავს, ინთან უკვე ლარში აღარ შეინახავს, ოდესაც ასეთი პროცესები მიდის. მაშინა თუ კონვერტირებას. რა თქმა უნდა, ეცდება კონვერტირება. შესაბამისი შედეგები დგება. უკვე შესაბამის შედეგებს კი ვერაფერი ვერ განივიელირებს. შეუძლებელია ჩვენ შევაჩეროთ ის პროცესები, რაც დღეს მიდის. ამიტომაც არის აუცილებელი და სასწრაფო ეკონომიკური გუნდის ცვლილება, ახალი ეკონომიკური პოლიტიკის დაწყება, ცივილიზებული პოლიტიკის დაწყება, მკაცრი ფინანსური პოლიტიკის გატარება, მკაცრი განსაკუთრებით ბანკებთან მიმართებაში. გუშინი კიდევ ერთი ძალიან სასაცილო ინფორმაციო დადეს 20-30-ზე, რომ თურმე ჩვენ წარმატებული ბიზნესი გვაქვს, განსაკუთრებით ეს გამოიკვეთება საბანკო სექტორში. საბანკო სექტორში, ოღონდ საბანკო სექტორი იმის ხარჯზე, რომ ბიზნესის სხვა დანარჩენი სექტორები უმწვავეს ეკონომიკურ პრობლემებში აღმოჩნდნენ და ამ შემთხვევაში საბანკო სექტორის წარმატება არის ბიზნესის დარეკეტება და დღესაც იგივე იმეორებენ, მამუკა, განაუკან დაიხიეს, იგივე იმეორებენ, თუმცა კი არაერთხელ აუხსენი ჩვენ ამ გადაცემიდან, ბატონი დემური იყო გუშინ გამოსული საინფორმაციო სამსახურებში, არაერთხელ ახსნა, რომ ბანკების წარმატება არნიშნავს ქვეყნის ეკონომიკის წარმატებას პირიქით, როდესაც სხვა გაჩერებულია და გაუბედურია, ეს არის ქვეყნის, ესე იგი, კრიზისის დასაწყისი და აი მძიმე მდგომარეობის დასაწყისი. კიდევ ერთხელ ვამბობ, თითოეულ თქვენგანის ჯიბეში დღეს არის ხელი ჩაყოფილი. მაგალითად, ჩემი სახლი სიტყვაზე თქვა, თუ ღირდა 100,000 დოლარი, დღეს უკვე ის ღირს 90,000 დოლარი. თქვენი სახლი თუ ღირდა 200,000 დოლარი, დღეს უკვე ის ღირს 160,000 დოლარი. ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერ გაექცევით. ანუ კაპიტალიზაციაც ხდებოდა. რა თქმა უნდა, ლართან ერთად, ლარის გაქცევასთან ერთად ჩვენი ქონების, პირადი ქონების ღირებულებაც კლებულობს. ეს არის თავისთავადი. ასეთ ქვეყანაში ინვესტიციები აღარ ჩაიდება, ეს არის ფაქტი. ქვეყანაში არასტაბილურ ქვეყანაში გუშინ აღნიშნე, ქვეყნის მართველი ძალა ვერსად ვერ ახერხებს კომუნიკაციას სოფლიოს ვერცეთ ქვეყანაში. როდესაც სოფლიოს ვერცეთ ქვეყანასთან კომუნიკაციას ვერ ახერხებს და ყველა ერგული ცივილიზებული სამყარო უკვე მტრატყავს გამოცხადებული იმის გამო, რომ სააკაშვის ვერაჯობე, გადარჩეულ პიროვნებას ვერაჯობე, ან ვერ გაუთანაბრდი საგარეო პოლიტიკის წარმოებაში, ხო? რა ინვესტიციებს მოველი შენ ამ სამყაროს და როდესაც შენ გამოცხადებული ხარ ფაქტობრივად, თეთრი ბილეთი გვაქვს, გლის ბილეთი გვაქვს ამოღებული. აი დღეს მოვისმინე ასეთი განცხადება და შემდეგ საგარეო საქმეთა მინისტრის და მისი გუნდის მუშაობაზე თვითონ ხელისუფლება მივჯელოს. Human Rights Watch-ის განცხადებით საქართველოში ირღვევა სიტყვის თავისუფლება და ერთ-ერთი ამის ნიშნული არის ის, რომ ესე იგი სარეკლამო ბაზარი არის მონოპოლიზირებული და ის გარკვეულ ტელევიზიებს მიეცემა და ჩვენ ვიცით რომ ტელევიზიებსაც მიეცემა, ხო? სინამდვილეში ეს არის ის ძველი ხელისუფლების მომხრე ტელევიზიები და მათთან აფელირებული დაჯგუფებები და არა, საბოლოო, არა, ის მომეწონა რომ დღესვე ტელევიზორში თქვეს რომ თურმე ეს ყოფილა ამ თავრობის მოქცევის წესი, რომ ისინი აკეთებენ ამას. ამაზე მაინც პასუხი არ უნდა ქონდეთ, ბატონებო, რომ ეს ასე არ არის. არა, მათ არ ჭირდებათ ამაზე პასუხი, სწორედ ეს შეკითხვა მინდოდა დამესვა შენთვის. ეხლა პრინციპში თუ დამოკიდებულებები პროცესებთან არ შეცვლილა საერთოდ ამ ხელისუფლებისა და იმ ხელისუფლების, მონოპოლისტური ბიზნესები ისევ მონოპოლისტურია, ისევ პოლიტიკური გემოვნების მიხედვით დაუშვათ ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში სარეკლამო ბაზარი, ბაზარზე ხდება ეს მანიპულაციები, ხო? იქ უნდა იყოს ყველაფერი და თავისუფალ მედიაში, რომელიც არც ერთი პოლიტიკური ძალის მიერ არ არის კონტროლირებადი, არაფერი. ჩვენ შემთხვევაში არის ესე. ან საქართველოში მედია ბაზარზე არის ესეთი გამფენილობა, ყველაფერი იმათ თუ კი რომელიმე ყავს პოლიტიკური მმართველი, მაგრამ არაფერი იმათ, ვისაც არ ყავს პოლიტიკური მმართველი და ვინც არის მართლაც დემოკრატიული თავისუფალი მედიის პრინციპებით მოქმედი. ხო, აი ეს არის ჩვენი ქვეყნის ძალიან სერიოზული მათ აინტერესებს. ეს ხო აქ, ეს ხო ყველგან, ყველა ბიზნესში ესეა. ანუ მაგიტომ, ამიტომ არის ადვილი და ამიტომ არ დაშალა უბრალოდ, აი რა დასკვნამდე მივდივარ. ხო, დატოვა სისტემა შექმნელი საინფორმაციო საშუალებები, რომლებიც სინამდვილეში თვითონაც იცის, რომ პოლიტიზირებულია, მაგრამ მურჩევნია იმ გარემოში იცხოვროს, რათა არ დაუშვას ახალი ძალების შემოსვლა. ანუ გულისხმობდი, იცი გია, რომ აი ეს მონოპოლისტური ეკონომიკური სისტემა, რომელიც ბენდუკიძემ შექმნა და რომელიც მოარგო მიხეილ სააკაშვილს ავტორიტარული მართველობისთვის, რომ მას ეს ჭირდებოდა და მან ეს ძალიან ეფექტურად განახორციელა, ხომ? ამათ არ დაშალეს. ასე, იმიტომ რომ ოპერირება მსხვილი ბიზნესით,
ბიზნესთან ურთიერთობების დალაგება ხელისუფლებისთვის ადვილია. როდესაც ხილ ბიზნეს და ბიზნესს აქვს ესეთი თვისება, რომ ის ერგება ყველანაირ სიტუაციას, როგორმე საკუთარი თავი გადაერჩინოს და გაზარდოს, ხო? ეს ბუნებრივია. მე ბიზნესს არაფერში არ ვამტყუნებ, ხილ ბიზნესსაც არ ვამტყუნებ. ეს არის ყველა იმ ადამიანის მოქცევის წესი. ხო, მაგრამ როდესაც ხელისუფლება თავაზობს ესეთ ცდუნებას, რომ შენ იყავი ისევ მონოპოლისტი და შენ გაქცევ ოლიგოპოლად, ანუ ოლიგარქად, ანუ ჩემთან ერთად პოლიტიკურ პროცესში შენ ჩემი ეკონომიკური მხარდამჭერი და ჩემი გავლენების გამავრცელებელი იქნები, ოღონდ შენ გექნება აბსოლუტური კარტბლანში და შენ გააკეთე ყველაფერი. აი ესეთი ეს არის სისტემა, რომელიც მე ეკონომიკის თეორია რო განვითარდა და თავისუფალმა სამყარომ რო დაიწყო მონოპოლების წინააღმდეგ ბრძოლა, მეცნიერულად ჩამოყალიბებული, რომ ესეთი სისტემები კლავენ იმ ქვეყნების ეკონომიკას. ესეთი სისტემები ანადგურებენ და აღატაკებენ მოსახლეობას. და უციანი წლების აი სერიოზული შავი ხუჩაბათის მერე, როდესაც დიდი დეპრესიის პერიოდი დაიწყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და როდესაც შეერთებულმა შტატებმა ეს ძალიან წარმატებით დაძლია რამდენიმე წელიწადში, ხო? აი მაშინ უკვე მიიღეს უმკაცრესი და უმწვავესი რეგულაციები, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბაზრის გარკვეული სექტორის, რომელიმე სექტორის გარკვეული პროცენტზე ზევით რომელიმე ცალკეული ერთი კომპანია იყოს ლიდერი. ანტიმონოპოლიური კანონი. მაშინათვე დაწესდა ისეთი მწვავე რეგულაციები, აი როგორც ტანკერებში რო არის გაყოფილი, ნავთობგზის ტანკერებში სექციებად, რომ არ გამოიწვიოს რეზონანსი და ტანკერი არ გადააყირაოს იმ ჩასმულმა ნავთობმა. როგორც კი ამერიკის თავრობაში მოვიდნენ მემარჯვენეები, ულტრა მემარჯვენეები და ამ რეგულაციებს ყურადღება არ მიაქციეს და მიუშვეს ეს პროცესები, ჩაიბარეს ყალბი აქტები წარმატებების შესახებ ამა თუ იმ კომპანიის, დახურო ინფორმაცია დახურეს, ჩვენ მივიღეთ ენრონი და ის კომპანია. ენრონის კოლაფსი, ხო? მე მივიღეთ ასევე ფანიმეის და ლემან ბრაზერსის კოლაფსი, რომელმაც დომინოს პრინციპი დაიწყო იცოდეთ. ეკონომიკური კრიზისი გამოიწვია, ამას მთელი მსოფლიო წააქცია, ხო, ეკონომიკურად. ანუ ის რომ მონოპოლია, ოლიგოპოლია, აი რა დღეს საქართველოში მიხეილ სააკაშვილმა დაგვიტოვა და ამათ ქართულ მოძრაობას სიხარულით მიიღო ეს მემკვიდრეობა და მშვენივრად მოირგო ტანზე შეკერილი ქორთუკივით, ხო, აი ეს კლავს სწორედ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ კეთილდღეობას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობას. მაგრამ ამუკა, მაგრამ ეს კარტელური გაერთიანებები, ეს ოლიგოპოლიები, ეს ოლიგარქები ვერ იქნებიან მაინც სამთავრობის მადლობელი და მადლიერი. რამე თუ სააკაშვილი აგრეთვე უზრუნველყოფდა მათ კეთილდღეობას გრძელვადიანად. ანუ იქ შეუძლებელი იყო ვინმე სხვას ფეხი ჩაედგა მათ სამფლობელოში. დღეს ამათი დამსახურება ერთ-ერთი პლუსი რაც იყო თავიდან, ეს ის იყო, რომ თავისუფალ ადამიანს თუ კი მას გააჩნდა ფული, შეეძლო რაღაც ბიზნესების წარმოება ამ სეგმენტში. მაგრამ იმის გამო, რომ მათ ესე იგი მწარედ ჰქონდათ ეს ძალაუფლება ჩაგდებული ხელში, ბევრს უჭირდა. მაგრამ მათ ხო იციან, რომ საბოლოო ჯამში ეს პოლიტიკა ადრე თუ გვიან მათ მიიყვანს იმ თანასწორ მდგომარეობამდე, რაც უნდა იყოს. მათ ეს იციან, არ ვერ დამეთახმე, მაგრამ მათ იციან, შიში გაუჩნდათ. აი ამ შიშის გამო ისინი საბოლოო ჯამში მაინც არ უერთგულებენ. აი რომელ ესეთი ყველაზე თვალსაჩინო, მოდი ბიზნესი ავიღოთ, ზოგადი საუბარი არ გამოგვივიდეს. რომელ მონოპოლიას შეექმნა პრობლემა? აი მაგალითად საბანკო მონოპოლია შეექმნა. არა, საბანკო მონოპოლიას არა, არა. ნავთობპროდუქტების მონოპოლია. აი ნავთობ ხორბლისა და აი ესეთი პირველადი მოხმარების სტრატეგიული. ზუსტად აი ნავთობ შეექმნათ, არ შეექმნათ. ზუსტად ნორცაც ნავთობპროდუქტების. ირიქი ხელისუფლების მაღალ ჩინოსნები გაურიგდნენ. ჩვენ გვაქვს ეს მაგ ჩვენი მედია წერს ამაზე. ზუსტად იგივე ვლაპარაკობ, ერთად იგივე ვლაპარაკობ. მცირე ნაწილი გამოჩნდა. აი მაგალითად ნავთობპროდუქტებში შეგვიძლია დიგვისყარეს გავი. არის ბრენდული ეგრეთ წოდებული ოლიგარქიული ნავთობგასამართი სადგურები, არის კერძო თავისუფალი რამდენიმე ბენზინგასამართი სადგური, ხო? გაცილები დაფალი დაბალია ამ წვრილ ბიზნესში და საშუალო ბიზნესში ბენზინის და ნავთობის ფასი, ვიდრე ამ ეგრეთ წოდებულ ბრენდულში. ანუ ის ამიტომ ვიძახი, იმას უკვე განცდა აქვს, რომ იმის სათამაშო მოედანზე იმის გვერდით ვიღაცამ ბენზინგასამართი სადგური გახსნა. უკვე მას ეს უქმნის
დისკომფორტს. ამაშია სა. ზუსტად ამიტომაც რომ დისკომფორტი ოდნავ მაინც შეიძლება სადმე შეეკრან და მომავალში ფიქრობს, ამიტომაც იქნება ეს მაინც მოწინააღმდეგე არსებული ხელისუფლების. კი ბატონო, ეხლა გეტყვიგია, რომ ფლადისი კარგად არ არის საქმე, ჩვენ ვიცით, რომ ეხლა არაბუნებრივი, ანამდე ხელოვნურად მონოპოლისტი გახადეს კომპანია სოკარი, შეკუმშული თხევადი გაზის მომარაგებაში საქართველოში, მან ისე დააგდო ფასები, სპეციალურად დემპინგურად დააგდო ფასები, რომ გააკოტრა ყველა სხვა დანარჩენი, უბრალოდ გაიყვანა ბაზრიდან ყველა სხვა დანარჩენი მოთამაშე, ხოლო შემდეგ როგორც კი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოთამაშე დარჩა ამ ბაზრის სეგმენტზე, მან ისე აწია ფასები, რომ ადამიანები, მძღოლები, რომლებიც თავიანთ მანქანებს გაზის ბალონებს დგავდნენ და გაზზე ამუშავებდნენ, ხო უკვე ეს პროცესი შეჩერებულია და ისინი ამბობდნენ, რომ ეხლა პრინციპში შეიძლება დიზელი, მაგრამ აქვე ვიტყვი, როდესაც სოკარი შემოვიდა მამუკა, მარტო ისო თვითონ დემპინგური ფასით არ გაუვდი, ამავე დროს იქ ხალხი დაიჭირეს და ამავე დროს ჩამოაცილეს ამ დაჭერებით კონკურენტი ამ ორგანო. დღეს ასეთი მომენტი როდესაც არ არის იმ სოკარის თუ სხვა ესეთი მსხვილი ძმები ვინც არიან იქ ფლობელები, ხო მაინც განიცდიან დისკომფორტს. ამას ვამბობ, ის ისევ სააკაშვილის შექმნილი ბიზნესია და საბოლოო ჯამში ამა თუ გონიათ რომ იმ სხვილი ბიზნესი ვისაც ემსახურებენ ამა თუ ერთგულებს, იმის თქმა მინდა რომ მაინც ვერ უერთგულებს. შანსი არ არის. აი მათ აქ თავის პრინციპები ცხოვრების, მათ იციან როგორ სტილში უნდა იცხოვრონ. ეს არის მათი შეჩვეული სტილი, შეჩვეული პოზა, ასე ვთქვა და ის შიშები რაც გაუჩათ, გაუჩათ იმის შიშით რომ ამ ხელისუფლებამ შეიძლება მათი სამომავლო 10 წლის შემდეგ ციტრიში კეთილდღება ვერ უზრუნველყოს ამ მეთოდებით. ეს არის ყველა მონოპოლისტის შიში. სხვა შიშები მათ არ გააჩნია, მათ არ აქვს ზრუნვა იმას მე როგორ ცხოვრობ. მე მიჭირს თუ არ მიჭირს. ამიტომაც ვეუბნები ამ ხელისუფლებას რაღაზე ემსახურებით იმ ძალას, რომელიც ადრე თუ გვიან მაინც შემოგიტრიალებს. იცი რატო ემსახურება ეს ხელისუფლება? პირველი ის რომ, ну, ერთი მთავარი ფაქტორი ის რომ მათ შორის კულუარული გარიგება და აქ მასალური დაინტერესება რომ ხელისუფლება ეს ბიზნესები შეინარჩუნოს, ანუ დღევანდელი კვერცხის პრინციპით. და მეორე, მათ წარმოდგენა არ აქვთ აი ამ ხელისუფლებას, ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც ჩვენ მოვიყვანეთ, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმი დაგვემარცხებინა. წარმოდგენა არ აქვს როგორ შეცვალოს ეს ეკონომიკური სისტემა, ოლიგოპოლიური, მონოპოლიური ეკონომიკური სისტემა თანამედროვე თავისუფალი ბაზრის პრინციპით მოქმედ ეკონომიკურ სისტემაზე, როგორიც არის თავისუფალ სამყაროში, ხო, ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ყველგან ესეთი ნორმალურ ცივილიზებულ დემოკრატიულ ქვეყნებში. მათ არ იციან საერთოდ, ის კი არა რომ რაღაცა ამ პოზიციის და ამ ეკონომიკური სისტემის დამცველები არიან არგუმენტირებულად და მათ უნდათ და ისინი თვლიან რომ ამ ქვეყანას დღეს ესე ჭირთ. არა, მათ არ იციან უბრალოდ არც ეს და არც ეს. აი ამაშია პრობლემა. და პრობლემა იცით რაშია? დღეს როდესაც წარმოგვიდგეს ჩვენი პრემიერ-მინისტრი, დღეს დე იურე პრემიერ-მინისტრია თუ მოვალეობის შემსრულებელი? არ ვიცი, რაც მაინც. ხო, ну მოკლედ როგორც არის. როდესაც წარმოგვიდგენს ხოლმე რომელიღაც თავის ახალ კადრს, რომელიც სანთლით რო ეძებდა და რო იპოვა მე საკუთარ სანათესაოში, პირველი მისი წარდგენისას ის აკეთებს ესეთ განცხადებას. ეს მუშაობდა და ცხოვრობდა აქადა აქ, ანუ უცხო ქვეყანაში აუცილებლად უნდა იცხოვროს, მუსწავლობდა აქადა აქ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ დავიჯერო თუ კი ამ ადამიანებს მართლა ესეთი ბეკგრაუნდი აქვს და მაგალითად კვირიკაშოს თუ კი ესეთი ძლიერი ბეკგრაუნდი აქვს, დასავლეთში წარმატებული ბანკირი იყო და ასე შემდეგ და მან ძალიან კარგად იცის ის ეკონომიკური პროცესები, რა უწყობს ხელს ეკონომიკური სიტუაციის გაჯანსაღებას და რა უშლის ხელს, როგორ დავიჯერო მათ აქვს ეს კვალიფიკაცია და ისინი ამას არ იყენებენ. ესე იგი, მათი კვალიფიკაცია, მათი ეს დოკო იმაზე ქაღალდზე დაწერილი ვითომ ეს ტიტულატურა და სერტიფიკატები არის ფარსი. დიდ შემთხვევაში, ხო? ან მათი ცოდნა იმდენად თეორიული და ზედაპირულია, რომ მათ მისი პრაქტიკაში განხორციელების არანაირი საშუალება და არც ის გამოცდილება არ აქვს. შედეგებზე, აი მე დღევანდელი შედეგების მიხედვით შემიძლია ესე ვიმსჯელო. ესეთი დასკვნა გამოვიტანო ამ ხელისუფლების მაღალჩინოსნებზე და ყველაზე მთავარი ჩემთვის პრობლემა დღეს გახდა რა? ჩვენ სხვადასხვა რამდენიმე დღის წინაც ვთქვით, აი ხა ალბათ კიდევ გამოვა ბიძინა ივანიშვილი და ეჩუ გვეპარებოდა უკვე ცოტა ჩვენს განცხადებაშიც, ხო, გია რომ და კიდე დაიცავს ამ ქვეყნის ეკონომიკური გუნდს, მთავრობის ეკონომიკურ გუნდს, კიდე დაიცავს ამ მთავრობას და ხო ის აოცრებავ დღეს მოვისმინეთ,
რომ კი ყველაფერი კარგად არის და თქვენ თუ თქვენ რაღაცა ფინანსური პრობლემები გაგიჩნდა ძვირფასეულ მაყურებლებს საქართველოს მოსახლეობა მთლიანად და თქვენ თუ რაღაცით კმაყოფილები არ ხართ ხო თქვენ თავს დააბრალეთ და თქვენ ეტყობა ძალიან უმადური ხალხი აღმოჩნდით რომ თქვენ დღეს ახტაცებული არ ხართ და ხელისგულებს გადაგლეჯამდე არ უკტაშს არ უკრავთ ბიძინა ივანიშვილს და მის აი ესეთ უწარმატებულეს მთავრობასა და ხელისუფლებას ეს მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ამბობს ხათაშვილის ამას რომ ბიძინა ივანიშვილს ურჩევნია აი ამ განცხადებების კეთებას და GDS-ში გამოსვლას ყოველდღიურად ყოველ კვირაობას საერთოდ არ გააკეთებს განცხადებები ის სახე შეინარჩუნებს ესე ძალიან იმ ადამიანების ძალიან ბევრი ადამიანის იმედგაცრუებას იწევს ის საკუთარ რეიტინგს თვითონვე კლავს რის გამო სასწორის პინა ვახსენეთ ჩვენ გუში 3-4 ადამიანი და 4 მილიონი ხო აი რაღაცა ჯგუფის გამო 4 მილიონი ადამიანის ინტერესი წყალში გადაიღო უნიტასში ჩაირეცხა და არ შეიძლება არ ვიცი მაპატეთ ემოციებისთვის მაგრამ ამ თემებზე ემოციების გარეშე ნუ მაშინ არ უკიდე ფაქტის მოქალაქე უნდა ვიყო. უკიდე განო სიყვარულის ამბავია ეს ჩეო მამუკაშე. რას გაუგებ კაცის გულს და ვის შეარჩია და რა ფავორიტული სისტემა ეს პირველი საქართველოსი არ არის გა. ფავორიტების სისტემა არსებობდა რაც ეს სამყარო არსებობს. სახელმწიფო არსებობს. რა თქმა უნდა დაწყებული რომის იმპერია მანამდე საბერძნეთი რა რომ ათენის რაც გვინდა ის ავიღოთ მაგრამ არაერთი ქვეყანა გვინახია ზუსტად რომ ამ ფავორიტებმა გადაიყოლეს და რევოლუცია დაამთავროს. იგივე ახლა ბოლო მაგალითი არის მეფის რუსეთი და იქ არსებული რასპუტინი, ხო? აი ესეთი ფავორიტების სისტემა ანგრევს სახელმწიფოს და ჩვენი საზოგადოება ყოველთვის მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ ამ სისტემას არსებობის საშუალება არ მიცეს. ჩვენი საზოგადოების სისუსტე იმაშია, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, მას გონია, რომ ბრძოლა აღარ არის საჭირო. მას გონია, რომ პოლიტიკა ეს არის შავბნელი საქმე, შავბნელი ადამიანების და ჭუჭყიანი ხელებით გასაკეთებელი. არა ბატონებო, ხოლო იმ ერებს, რომელსაც უარი აქვს ნათქვამი თავის განვითარებაზე, მათ აქვს დაღებული ბრძოლაზე ხელი. დანარჩენი საზოგადოება თესოფლოში ყოველდღურად იბრძვის. ეხლა რა მეთოდები, სხვა საქმეა, ზოგი მეთოდი და ბევრი მეთოდი მიუღებელია, მაგრამ არსებობს გზები, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ უნდა გამოიყენოს, გამოიყენოს და წავიდეს წინ. იმიტომ რომ თქვენი შვილების მომავალი დამოკიდებულია დღევანდელ დღეზე. დღეს ჩვენ ვართ ძალიან კრიზისულ, კრიტიკულ სიტუაციაში. ორი გზა გვჩება: ან მივდივართ ისევ ტოტალიტარული რეჟიმისკენ, ან მივდივართ სამოქალაქო და პირისპირისკების და იმ ქაოსის. სხვა გამოსავალი არ არის. იმ გზას, რასაც თავაზობენ ნაცები და ეგრეთ წოდებული ეს მეოცნებები, ეს არის მხოლოდ ორი გამოსავალი. ჭირდება მესამე ნაპირი ცხონებულმა მერაბკოსტავა თქვა მესამე ნაპირი თითქოს ფანტაზიის ნაყოფია, თითქოს არ არსებობს, მაგრამ ეს და დროს არსებობს. ეს მესამე ნაპირი ქართულმა საზოგადოებამ უნდა შექმნას, ისე ვიცი თქვენ უნდა შექმნათ და იმ ადამიანებმა, ვისაც საკუთარი ერი უყვარს და მომავალზე ფიქრობს. ეს ხალხი ხო, აი როგორ შეიძლება ხო ვიცოდით რომ ვერ შექმნიდა. ვერანაირ უბრალოდ ამ დაპირისპირებაში სხვა გზა არ იყოს. შემდეგი პირობა რაც ბატონი ისგან იყო მოცემული ორ წელიწადში წავიდოდა. ეხლა ორ წელიწადში და ერთ წელიწადში წავიდა, მაგრამ იმას არ უთქია რომ მე წავა. წელიწადზე ნაკლებ დროში წავა. მე იმას არ უთქია რომ ამ ხალხს გიტოვებთ და მე ვიქნები სადღაც და ეს ხალხი ჩემ ნებისმიერ განკურნებას. ეს ძაფები მე მეჭირება ხელში. მარიონეტიზირებული სახელმწიფო, ეს არის საოცრად დიდი უბედურების მომტანი. აი ეს ფავორიტების მარიონეტიზირებული, არაკომპეტენტური, ეხლა მივდივართ ამ შედეგებს. მარტო ეს ხო არ არის შედეგები? თან გია, მე იცი, აი მოდი ერთი წამი სერიოზული თემებიდან, აი უბრალოდ აი ის მინდა ამას ეს აღნიშნო და მე მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმა ამას ყურადღება მიაქციოს. ხა წესით ჟურნალისტის შეკითხვას, როდესაც ეკითხება ჟურნალისტი ბიზინა ივანიშვილს. ბატონო ბიზინა, აი ესა და ეს მინისტრი რომ გადადგა თქვენ ესე და ესე. მან წესით იმიტომ რომ დეიურე ესეა, უნდა გასცეს პასუხი. მე არ ვიცი, მე ხომ თავრობას, მე ხო კერძო პირი ვარ სამოქალაქო სექტორში ვარ. წარმოდგენა არა მაქვს იქ რა პროცესებია. არ ვიცი თქვენ როგორ მე ვარ ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, რომელიც ამას გარედან უყურებს. იმის მაგივრად, რომ მან თუნდაც ესე ფორმალურად ზედაპირულად თქვას, რომ მე პოლიტიკურ პროცესებში არ ვერევი. ის იწყებს დეტალურად განხილვას, რა ხდება პროკურატურაში, რა საიდუმლო მას გრიფიც საიდუმლო მასალებს ასაჯაროებს. იტყვის რომ იმან იმის მეერე თავრობის ხდომის შემდეგ ამას ეს უთხრა, მე იმას ეს უთხარი და იმან ეს გააკეთა. ანუ
ეს ადამიანი პირდაპირ ამბობს რომ მე კი მოვიხსენი პასუხისგებ ვერან ვერ მოვთხოვთ ეხლა პასუხი დღეს რომ დავშვი გამოვიდეს საზოგადოება საპროტესტო მანიფესტაციები და ასე შემდეგ და მიადგეს ბიზნესმენს გაგვეცი პასუხი რატომ არიან ნაც რეჟიმის ჯალათები ისევ ხელისუფლების აღალჩინოსნები რატო არ დაიწყო პროკურატურამ ჩემი საქმის განხილვა როდესაც მე ესე და ესე მომივიდა ნაც მოძრაობის პერიოდში რასაც თქვენ პირ ის იტყვის რომ ისეთ მე არაფერ შუაში ვარ მე ხო თქვენსავით ერთი რიგითი მოქალაქე ვარ მე აბა მე რა შემეძლია მიმართეთ როგორც ივანე ბერაბეშვილის პერიოდში პოლიციელებამ მიმართეთ პრესცენტს ხო აი ეს ხომ ცოტა მოდი ესე ვთქვა ამორალ კერა უსირცხვლიო არ ვიცი რა ქვია თქვენ თვითონ დაარფით სახელი მე ვთქვი რომ ეს საძაგლობაა ესე არ შეიძლება თუ გაერიდე თუ არ გინდა რომ პასუხისგებლობა აიღო, ანუ რა წაუგებელ პარტიას თამაშო, ესე ცხოვრება არ შეიძლება. წაუგებელი პარტიის თამაში არ შეიძლება. ანუ შენ ყოველთვის თუ მოგებული ხარ, რას რისკავ? არაფერს და ამ დროს საცოდავი ხალხი ეს დღეშია, ხო? ეს ხო ამორალურია, არ შეიძლება. პასუხისგებლობის აღების გარეშე არც ერთი საზოგადოებრივი საქმის გაკეთება არ შეიძლება. ძალიან ელემენტარულია, ხო? აი დაფიქრდით, ალბათ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ჩვენი ტელემაყურებელი სწორად გამიგებს, რასაც გულისხმობ. მე თუ ჩემ თავზე, აი ხა, აი მაგალითად, უფრო ისეთი კონკრეტული მაგალითი რომ მოვიყვანო, პარალელი უფრო სწორედ, აი ხა, გემზე რომ დავნიშნო მე დიდი საოკეანო ძალიან ლამაზი ლაინერის კაპიტნად, ხო? და მითხრან რომ მე ხო თავიდან რა თქმა უნდა ვიტყვი რომ იცი რა მე გემისტარება არ ვიცი შეიძლება და რომ მითხრა რომ არა უშავს რომც ჩაიძიროს შენ არავინ არაფერს გეტყვის სამაგიეროდ ისარგებლებ ყველა იმ სიკეთით რაც გემის კაპიტანს აქვს ხო აი ამ შემთხვევაში მე თუ დავთანხმდები ხო მე ვიქნები ძალიან უნომსო და ამორალური ადამიანი ა თუ ჩაიძირა არაფერი მომივა არაფერი მოგივა და მოდი და მივაჯახე და ჩავძირე არაფერ ყველა დაისაჯა ჩემ გარდა. მე კითხვა. ესე კითხვა და არაფერი მოუვა, ვინ პირდება, ვინ შეპირდა, ვინ მიცა გარანტიები. ამ თამაშს თამაშობს დღეს ბიძინა ივანიშვილი. ვინ მიცა გარანტიები? ვინ მიცა გარანტიები? ანუ ხელისუფლება მანამდე ეს გარანტია. ვინ მიცა ეს გარანტიები, რომ თუ სააკაშვილს მოაბრუნებს ერთ ვარიანტში და ის ხელშეუხებელი იქნება, ან თუ დაუშვათ ქაოსის პირობებში ის იქნება ხელშეუხებელი. აი ვინ მიცა ამის გარანტიები? ამას ან მაგის. ამის გარანტიებს ვერ ამის გარანტიების შევარნაძეს არ ქონდა და გახსოვ შენ ორჯერ ააფეთქეს. ადამიანი ხო ეს კაც იყო სერიოზული პრობლემები თუ ასეთ საქართველოსში უნდა დაბრუნება იცოდეს რომ სერიოზულ რისკებზე მიდის თუ დავალება აქ ესეთი ამ დავალებას ახლა მე ვიცი რომ ძალიან სერიოზული კონკრეტული მოდი მაგაში შევკრიბ ამ დავალებას თუ კი საიდან და გარედან არის ეს დავალება ვერ შეასრულებთ აი ვერ შეასრულებ შანსი არ არის გარანტი ასვით მილიონ დოლარზე გენიზლავებით რომ ვერ შეასრულებთ ხო მეორე დავალება რაც შეეხება სააკაშვილს სააკაშვილი საქართველოსში სანამ ну санам ეს ხელისუფლება ამერიკის შეერთებულ შტატებში დემოკრატები და აქ არჩევნები ჩატარდება არჩევნების გაყალბებას სააკაშვილი ვერ შეძლებს და დემოკრატიულ პირობებში სააკაშვილი ვერ რესპუბლიკელების პირობებში ვერ აი რესპუბლიკელების პირობებში იქ გარკვეული ძალების შეიძლება თვალი დაუხუჭონ მაგრამ ამ პირობებში დღესაც პოლიტიკა თუ ეს პოლიტიკა შენ არ ჩუნდა რა თქმა უნდა ვერ არის პირობებში ანუ იცი რა რიგია მე არ მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა იფიქროს რომ რესპუბლიკური პარტია არის ბუა არავითარ შემთხვევაში ეხა მათი ყველაზე რეალური და ალბათ ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი პრეზიდენტი მარკო რუბიო არის აი ერთ-ერთი ის იქნება ალბათ კიდევ უფრო ნათელი მოვლენა ამერიკის პოლიტიკურ ცხოვრებაში თუ კი ის გამოიმარჯვებს საპრეზიდენტო არჩევნებში და არ მგონია რომ მარკო რუბიოს საგარეო პოლიტიკამ საკუთარ აი მართლობის პერიოდში ისეთ საძაგლობას მწوانه შუქი აუნთოს, რასაც დაუშვათ სააკაშვილის მიერ სააკაშვილის მიმართ რაღაცა შეღავათების და ისე რა ხდება? გამორიცხული რევოლუციის მომენტში, როგორც აი შევარნადე დროს რევოლუციის მომენტში, ისინი იძულებული ხდებიან სახალხო მღელვარებას. სააკაშვილს ვინც გააცეთრებს, ერთადერთი არის პუტინის რუსეთი და კრემლი. იმ ორივე შესაძლებელია, როდესაც ეს სახალხო მღელვარება იწყება, გამოსავალი ძებნაც იწყება და ამ შემთხვევაში რეალ პოლიტიკაზე თანხმდებიან ხოლმე. აი ცუდი რა არის და ამას ჩვენ მიყვება ზუსტად ამ მართვადი ქაოსისკენ. მართვადი ქაოსისგან ორი შედეგია მერე, ხო, ვიცით? ერთი შევარნაძის 90-იანი წლები, მერე სააკაშვილის გამოსავალი. მაგრამ ჩვენ გვაქვს ბოლო ნაბიჯები გადასადგმელი. ხო, მესამე ნაბიჯი, ბოლო ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი, რომ საერთაშორისო სამართლებრივ სისტემაში ჩავდგეთ, რომ აქ არასდროს ცხოვრებაში თავში არ მოუვიდეს მსგავსი სცენარების გათამაშება. ამას ვამბობ მე, იმიტომ რომ
არიან ადამიანები, რომლებსაც ურჩევნია თუ რეალ პოლიტიკაში იცხოვრონ და რაც უფრო მარტივია ეს რეალ პოლიტიკა, მოდი ასე ვთქვათ, მორალისგან დაცლილი მუდმივი ინტერესების მქონე, ეს მუდმივი ინტერესები შეიძლება ერთმანეთში გადაიხლართოს, როგორც წინა ხელისუფლების დროს მოხდა, როდესაც ჩამოვიდა მოსკოვიდან ვიღაცა, როდესაც ვიღაცა საიდანღა ჩამოვიდა, ერთმანეთ შეხვდა, ხელი ჩამოართვეს და შეთანხმდნენ, ამ მომენტში დაიდო რაღაც პანაცია საქართველოსთვის, რომელიც ჩვენთვის დამთავრდა ძალიან ცუდად. ანუ ამ ხელისუფლებას თუ იმის იმედი აქვს, რომ რუსეთზე დაყნობი დაუშვა და მათი გავლენებით უნდა რომ ეს ქაოსი წაიყვანოს, ამ ქაოსში ვერავინ ვერ წაყვება მას, არავინ არ გადაყვება და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა, ძალიან ცუდ გზაზეა. ეხლა ბევრი კომკავშირელი მრჩეველი ყავს იქ ძველი, თუ იმ კომკავშირელი კუაზევლის შედეგები წინასწარ ვიცით რაც იქნება და ყავს ფსევდო პროდასავლელები, ადამიანები, რომლებიც ესე იგი პირდაპირ აბარებდნენ აჩოტებს, ასე ვთქვათ, რუსის სპეცსამსახურებს და ეუბნებოდნენ, რომ ჩვენზე უნდა იყო დაყნობილი, ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც აღიარებს აფხაზეთის დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ. აი ზუსტად ეს ხალხი მოიყვანა მან სათავეში, დღეს მათგან იღებს რჩევებს და შედეგები ჩვენ ვიცით. სააკაშვილი მოიყვანეს, რომ გაეპრავებინა, გაემართლებინა რუსეთის აგრესია საქართველოში საერთაშორისო სამართლის წინაშე. არ დამდგარიყო ეს წინაშე, ეს საკითხი არასოდეს. დღეს თუ ესენი იმიტომ არიან მისულები, რომ ქაოსის პირობებში ვიღაცა მე აღიაროს აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ეს არის ძალიან სერიოზული ამოცანა, ძნელად შესასრულებელი ამოცანა და ვერ შეასრულებს, მე ამის გარანტიას ვაძლევ და ამიტომ დროულად ეს მთავრობა გაუშვით ბატონებო იქ სადაც გასაშვებია. ეს არის საერთოდ ну ახლა თავობასაც ვერ დავა. მაშინ პრეზიდენტ მარგველაშვილს კიდევ ერთხელ უნდა შევახსოვროთ, რომ მას დღეს აქვს ძალიან დიდი როლის აი საშუალება, რომ მან მართლაც ძალიან დიდი დღეს საინტერესო განცხადება გააკეთა ბატონმა დავით უსუფაშვილმა, თურმე თავობა ესე იგი შემოდის პარლამენტში და ის ირჩევს. ნიშნა, ანუ პრეზიდენტი საერთოდ გამოტოვა ამ ჯაჭვიდან. კი, დღეს არის, ასე თქვა, თავობა ლეგიტიმური, რახან ისა უკვე არის და მაგრამ როდესაც მისი ნდობის საკითხი დგება ბატონო დავით, თქვენთან კი არ მოდი, ჯერ ბატონმა პრეზიდენტმა უნდა გააკეთოს წარდგენა. ეს სხვა საკითხი, ამიტომ როგორც მოხდა ივლისში, გთხოვთ გადახედოთ ამ მასალებს, პრეცედენტი არსებობს, შეისწავლოთ რა გამოსვლები იყო, რა სიტყვები იყო და იქიდან გამოყვიდე და იურიდიული განზოგადება შემდეგ გააკეთოთ. მე რაც მოვისმინე, რა რისი ესე იგი გამოცდილებას გვაქვს, იქიდან გვეუბნეთ. პრეზიდენტი წარადგენს, პრეზიდენტი როგორც გინდათ ისე გაიგეთ. ეხლა პრეზიდენტმა თუ ეს გადაწყვეტილება არ მიიღო, არანაირი ესე იგი თქვენ არ აგაქვთ საშუალება იმისა, ხო, არა ლეგიტიმურ მთავრობას, რა თქმა უნდა. თქვენ არანაირი საშუალება არ აქვს, რომ პრეზიდენტს ამ ეს გადაწყვეტილება შეაცვლებინა. და გია, რა მაინტერესებს? ეხა ის უცბად ყველგან არის ლოგიკიდან ამოვარდნილი ეს დღევანდელი ეს შეხვედრა უცბად საზოგადოებასთან რაღაცა 20-30 ფორმატით ეკონომიკურ საკითხებზე, აი ამ პროცესებზე ზეგავლენის მოსახდენად ხო არისო გაკეთებული, რომ მარგველაშვილს ის თეორიული შანსიც არ დაუტოვა, რომ სხვანაირად იქნება საქართველოს პრეზიდენტი. ეხლა რა ხდება? მას უნდა თავისი ის თვლის, რომ ეს არის ძალიან წონადი ფიგურა, აქ ძალიან დიდი ნდობის ნდობის აგიწყდა მომენტი. ხო, ნდობის მომენტი აქვს და მას უნდა რომ თავისი ნდობა დღეს გაცვალოს ამ უმტკივნეულო გადანაცვლებებში, არაფრის მქონე უმიზნო გადაადგილებებში, რომელიც მას ჭირდებოდა საკუთარი პოლიტიკური დაჯგუფების ფსევდო ერთიანობის შესანარჩუნებლად. ანუ იქ ყიფიანს რაღაც უმიზეზო თუ მიზეზი დაუპირისპირდა, ეხლა ეგეთი დაპირისპირება ფულის გადანაწილებაზე უამრავს ნახავ ჩვენ პარლამენტსა და სამინისტროებს შორის. ნებისმიერი ეს საფინანსო ეფექტი ვინ მიიღო? მათმა პოლიტიკურმა წრემ, ხო, პირველი აი სტარტაპებზე რო საუბრობდი, ვინ წაიღო? პირველი წაიღეს მათმა კარის ბიზნესმენებმა და მოიხმარეს. ვინ წაიღო ეს პირველადი იაფი კრედიტები? ეს რო გადათვალო, ხო, ეს გარეშეპირს ადამიანს, ჩვეულებრივ ადამიანს, გლეხს, ესე ფერმერს არ მიუღია ეს ისო საკუთარ წრეში თარიღა. მე ვიდა რაღაც ძალიან მცირედი, აი მაგალითად ერთი მაგალითი, როდესაც ჩვენი აგერ გია გაბრიჩიძის 84 წლის დედა მივიდა ერთ-ერთი რაიონის გამგებელთან, მოითხოვა თავისი ვაუჩერი, რაც ეკუთვნოდა მას,
ხო მას უთხრეს რომ მას იმდენად ცირე კარმიდან მოაქვს რომ მას ეს არ ეკუთვნის ან თუ ეკუთვნის მაშინ რაღაცა იმდენად გაურთულეს პროცესი რომ ან ეს ვაუჩერი ვერ მიიღოს. და ეს ვაუჩერი თვითონ როგორი დანაშაულებრივია ღირს დაუშვათ 100 ლარი სინამდვილეში შემადგენელი ნაწილი არ არის 50 ლარიც კი. ანუ ეს სუბსიდირება არის დანაშაულებრივი სუბსიდირება. ფული არის მოტეხი. ხო, რა, რომელიც შემ უკან შემოსავალს 5 თეთრსაც 10 თეთრსაც არ მოგწევს. თუ სუბსიდირება კეთდება, ანუ საქართველოსი იყო დარგები, რომლებიც წარმოქმნილი სისტემა წარმოქმნელი დარგები. დაუშვათ, კახეთში მზადდებოდა თქვენ წარმოიდგინეთ ვარდის ზეთი, რომელიც ხმარდებოდა უზარმაზარ ქარხნებს პარფუმერიის მერიისათვის. იქ იყო ციტრუსების რაღაც გადამამუშავებელი სერიოზული ქარხნები, იქ იყო ჩაის კონცენტრატები წარმოებული სამეცნიერო დარგები და თუ სუბსიდირებას აკეთე პირველ რიგში აქ უნდა ჩადო რომ ეს ტექნოლოგიები ახალი ხო აგროსამრეწველო კომპლექსი გააცოცხლო და შემდეგ ახალი ტექნოლოგიები დანერგო ხო ის შემდეგ მოითხოვ შევსებას თავად მოითხოვ შევსებას და უნდა მოძებნო ბაზრები შენ თუ ეხლა მიცა მოხნა კიდევაც ხო იმან მოსავალი ხო მომსავალი რითი მოიყვანს კაი მოსავალი მოიყვანა მე ეს არ გაყიდოს ანუ ხშირად ეს მოხნული სახლავ 1000 მიწები ასევე რჩება იქ მოსავალიც არ მოდის და იფარება შემდეგ ბალახით შედეგი ამიტომაც არა გვაქვს შედეგი და ამიტომაც არის ეს სუბსიდირება სრულად აი წყალში გადაყრილი ფული აი ეს არის ფული ანუ ისე თქვა მინდა თავიდან ბოლომდე შექმნეს კორუფციული სისტემა კორუფციული სისტემის იქით ამწრის იქით ვერ გამოდივარ და შესაბამისად ეგ როცა ვეუბნები რომ თავი გაანებეთ ბატონებო ამ თქვენ ფავორიტებს მოდი სახელმწიფო ავაშენოთ ვისაც არ უნდა ეს კორუფციული სისტემა სოფლის მეურნეობაში მართლაც უნდა რაღაცის გაკეთება, მას შეუთითხნეს ბრალდება და მის გუნდს ბატონ პირვალიძეს, ყველა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პროფესიონალიზმის და კვალიფიკაციის მატარებელ ადამიანს ამთავრობაში, ის გააგდეს უბრალოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, მისი გუნდი ის ასევე ძალიან სერიოზული კვალიფიკაციის და პროფესიონალიზმის მქონე ადამიანები, პროფესორი და ვინ შეუთითხნა ჩაყარეს ციხეში და მე ნუ მიხვდნენ რომ საქმე საერთ პროკურატურა მიხვდა ეს იმიტომ გააკეთეს რომ უბრალოდ ეს ადამიანები მოეშორებინა სოფლის მეურნეობიდან იმიტომ იქ დიდი ფული იყო მაშინ აი ეს ფული 760 მილიონი ვიღაცას უნდა და პირდაპირ აი ეს იღლიით წამოეღო სახში და რაც გაკეთდა ხო შემდეგ ვინმე ხვედელიძე ვინმე ნაცლიშვილმა ვინმე ჯანყარაშვილმა აი გაიძვერათა მთელმა კოჰორტამ ამ ადამიანების პასუხისგებლობა არ დამდგარა ისინი უბრალოდ ამ ადამიანებს უბრალოდ უთხრეს რომ თქვენ უკვე იშოვეთ ბევრი ფული არ გამძანდებოდეთ ეხლა სხვა მეორე ნათესავის რიგია და ეხლა იმან უნდა იშოვოს არაფერი არ შეცვლილა ეს მაღიზიანებს მე მოდი იუსტიციის არ დაიგმო აი ხვედელიძე დააკავეს ხო რაღაცა ის შანტაჟი რომ მოუწყო რომელიღაც ჟურნალისტს ხო პირადი ცხოვრების ხო აი ტიპიური ბინძური შანტაჟისტი ხო და დააკავეს ერთი დღე მერე გამოვიდა ის აი იმიდან იზოლატორიდან და არავის არც ერთი სიტყვით მის მიმართ კრიტიკული განცხადება რომ ხელისუფლების საერთო პოზიცია ქართული ოცნების რომ მას დაეგმო მის ის აქციელი და რომ ეთქვა რომ ეს იყო სამარცხვინო მოვლენა ჩვენს პოლიტიკურ რიგებში მსგავსი ადამიანის და სუბიექტის არსებობა ან იგივე ჯანყარაშვილის ხო გაუშვეს როგორია რადგან ღარიბაშვილს ღარიბაშვილის ნათესავი არავითარი პასუხისმგებლობა ორიოდე დღის წინ ის იყო რამის ციცერონი ხო ნაპოლეონი და რა ვიცი. გემდივნათ რომ დანიშნეს, ხო? რა თქმა უნდა. პარტიის. შემდეგ იკითხეს ეს ბიჭი, ვინ არის საერთოდ, ვიცნობთ, არ ვიცით. აი ესეთი დამოკიდებულება, თუკი ესე ხელისუფლება ვიღაცას ნიშნავს, ის არის გენიოსი. ხო, და ეს არის კონფორმიზმი, საძაგელი, საში ამ მორალისგან თქვენა დაცლილი პროცესი. როგორ შეიძლება მორალისგან დაცლილმა პროცესმა საზოგადოების რაიმე სარგებელი მოუტანოს? ვით უმეტეს მატერიალური მორალისგან დაცლილი პროცესი ხო იმაზე ორიენტირებული, როგორმე თვითონ იშოვოს მატერიალური სარგო. ხო, ამის ის კადრულს ის ყველაფერს და ამიტომ არის ის მორალისგან დაცლილი და როგორ შეიძლება ხა აი ამ ისევ ამ გუნდს და თან ჩვენ გვეგონა რომ მოლოდინი მქონდა გუშინ წინ რომ გადახალისდებოდა მართლაც პროცესი ვიძინა ივანიშვილი შეამჩნევდა რაღაც ხარვეზებს ამ ახალგაზრდა ყმაწვილს ყურსა უწევდა გაუშვებდა პენსიაზე დამსახურებ არაფერ ბანკის და არამ შეიძლება კარგი ბანკის მართველია დაბრუნდებოდა თავის სამსახურში იმუშავდა ვერ შეძლო მე რა მოხდა რომ ვერ შეძლო შენ ახლა ის ინდისი რაღაც ასეთ განზოგადებულ თემაზე საუბრობ მაგრამ
არსებობს იუსტიციის სამინისტრო, არსებობს სასამართლო და ეს ადამიანები რითი მოვიდნენ, რომ ეს სამართალი უნდა აღსრულებულიყო და სამართლიანი სასამართლოთი მოვიდნენ, იმით რომ სამართლიანი პროკურატურა და შესაბამისი ნაბიჯები. რა გააკეთა იუსტიციის სამინისტრო? არაფერი. ის ხალხი, რომლებიც ღამის 12 საათზე აფორმებინებდნენ ხალხს, ხო? საკუთრებას, ის ადამიანები ისე იქ მუშაობენ, გაყარეს სხვები, გაყარეს წესრიგი ოჯახის შვილები, სამსახურებიდან და ეს ყველა ბანდიტი დატოვეს ისე თავის ადგილას. ორი წლის განმავლობაში თითქმის სხვა რა მოუღიათ ამ გახმაურებულ საქმეებზე, ფარველობდნენ იმას პროკურორ გენერალურ პროკურორსაც ფარველობდა, მის მოადგილესაც ფარველობდა, ხმა რა მოუღია საერთოდ რაც ხდებოდა იმ პროცესებზე, ხო? და დღესაც ძალიან წყლა, ძალიან კარგად არის და პრობლემა არა აქვს. ანუ აი კონფორმიზმის რეალური სურათი და ჩვენ ახლა სინდიზე ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ადამიანები ხო ეს იმდენად მაღალი და მაღალი ღირებულებაა, რომ ეს ჩვენი მოთხოვნა უნდა იყოს და მოთხოვნილებ რო სამართლიან სამართლებრივ სახელმწიფოში გვინდოდეს ცხოვრება. თუ ეს მოთხოვნილება არ აგვაქვს და ჩვენ არ გაუჩინეთ და ვალდებულება, იცი რა არის ჩვენი სახელმწიფო ვერ ჩამოყალიბდა ისე რომ თუნდაც უსინდისო ადამიანს არ მიეცეს საშუალება უსინდისობის გაკეთების. ამიტომაც სინდისიერი და კეთილშობილი ადამიანები, თავგანწირული ადამიანები საჭიროა. სანამ ინსტიტუციურად ეს სახელმწიფო ფეხზე დადგება, ვერ დგება, ხო, ეს სახელმწიფო ფეხზე. აი შეიძლება აღნიშნე ხა. იუსტიციის სამინისტრო სად არის? აჯანდაბაშია. სად არის პროკურატურა? სად არის თავისუფალი სასამართლო? არ არის. სანამ ეს ინსტიტუციები არ არის, ვის იმედად უნდა ვიყოთ? ადამიანის პიროვნული თვისებების იმედად. რომ ის ადამიანი იქნება წესიერი. წესიერებაში რას გულისხმობ? ეს არ არის განყენებული რაღაცა ცნება ისეთი, რომ რომელზეც ვერ ისაუბრებ რას ნიშნავს. ელემენტარული ძალიან ძალიან მარტივი მაგალითი დღეს რომ ბიძინა ივანიშვილს ეთქვა საზოგადოებისთვის ეღიარებინა რომ არის სერიოზული პრობლემები, არის სერიოზული ხარვეზები, დიახ, აი ყველასთვის თავის რომ გაეკრიტიკებინა ის ადამიანები რომლებმაც აი ესე ვერ შეასრულეს აღებული ვალდებულებები და ასე შემდეგ. ეს არის წესიერება. იმის მაგრი და ეთხოვა საზოგადოებისთვის მაპატიეთ, მე ყველაფერს გავაკეთებ მაინც რომ სიტუაცია გამოვას. იმის მაგრი მან თქვა რომ თქვენ რო შფოთავთ, ანუ მე რო შფოთავ, თურმე მე ვარ ნაცმოძრაობის მომხრე, გია ნაცმოძრაობის მომხრე, დედაჩემი პენსიონერი ნაცმოძრაობის მომხრე. ანუ ჩვენ გვაყენებს იმ 10 თავისი მსახურის გამო, რომელსაც ახლა ხელისუფლება აქვს ხელს ჩაგდებული. 4 მილიონ ადამიანს აყენებს შეურაცხყოფას და ეუბნებ რომ თქვენ რაღაცებს აქ აი არ შეიძლება ეს ხომ ამას ეს არის უწესობა. ეს ელემენტარულია, ხო? ესე წესიერი კაცი არ იქცევა. და არ ჩენ ახლა კი ბატონო, ახლა ის მეტყვის რომ ვინმე მისი მომხრეა თვითონ კი მაგრამ მე რომ თეატრი ავაშენე და ეკლესიაში დიდი მადლობა როგორც იოსებ ბესარიონის და სტალინი ამბობდა ზა прошлое спасибо за новое отвечает. არა, იქე პასუხი მაქვს, შე რო ის აფეთქე. იქ აი ზუსტად იმ აფეთქების მომენტში მაშინ თქვი 14-ში მოხდა, ხო, 13-14-ში და ალბათ ეს ის წერტილია, საიდანაც დაბრუნება მე რაღაც. Non return point. ხო, აი წერტილია, სადაც გწილდება და ანუ დაბრუნების მომენტი საზოგადოებასთან იქ დაიკარგა, გაწყდა და ეს გწილდება. უკვე ის დამთავრებული, ეს გასული ასტრალებში, ასე ძალიან მარტივად. ასევე მოდი იმ აფეთქებაზე უფრო მეტი, უფრო ისეთი მეტაფორულ მასშტაბში აფეთქება იყო ის რომ საქართველოს პროკურატურამ ინტერპოლს გაუგზავნა ოფიციალური წერილი, რომელსაც მალავს და ამოაღებინა ინტერპოლს წითელი ცირკულარიდან ჩვენი ქვეყნის ალბათ ყველაზე დიდი კრიმინალი უახლოესი რამდენიმე საუკუნის ისტორიაში და ყველაზე საზარელი კრიმინალი იმე ზურაბადეიშვილი. ესეც ხომ ვიცით, ამაზე ხო ჩაჩუმდა საუბარი. ამაზე ხო კაცშული ხმას არ ამაზე ამბობს იუსტიციის მინისტრი, წარმოდგენა არ მაქვს რატო ამოიღო, ანუ შეურაცხყოფას აყენებს ინტერპოლს და საერთაშორისო სტრუქტურას, პოლიციის სტრუქტურას, ირიდებს პასუხისგებლობას საკუთარი თავიდან. საგარეო საქმეთა სამინისტრომ ვერ დაადგინა, ვერ დაადგინა რომელმა ქვეყანამ მიანიჭა მას ეს პოლიის სტატუსი თუ რაღაც პოლიტოლ დევლილის სტატუსი, რაც არ არსებობს. და ამ დროს, აი ამის ფონზე, ეს ჩვენი პოლიტიკოსები, რომლებიც პროცესების მიღმა დატოვეს, ეხა სხვა საკითხია, ჩვენ მოგწონს, არ მოგწონს, კახა კუკავა, ბეჟან გუნავა, იქ ახალგაზრდათა ჯგუფი, გუშინ აპროტესტებდა სამართლიანად სიტი პარკის თავხედობაზე და კორუფციულ გარიგებას მერიასა და სიტი პარკ შორის, ახალგარიგებაზე ალაპარაკი და მათი ინტერესების ლობირებაზე და მივარდა პოლიცია ხელების გადაგრეხვი და თავში უროების რტყმით ჩაყარეს იმაში პოლიციის მაგარში წაიყვანეს იზოლატორში. ხო, აი ამ ეხლა ავიც გაგცეს პასუხი. კი ბატონო, აი გითხრას, ჯაყარაშვილს გმადლობთ ქურდობისთვის და მშვიდობით მოიხმარეთ თქვენი ნაშოვნი მილიონ
რეგიონები თანამდებობაზე, კახაკუკავას თავში ხელკეტი და აბა წამოდი ახლა რატო აპროტესტებ შენ ამას? ახლა ცოტა სხვა ორმაგის სტანდარტი, ახლა ორმაგის ძალიან გაცვეთილი სიტყვა. ცოტა უნამუსობასთან გვაქვს საქმე, ხო? ადეიშვილი პროფესიონალია ის. ხო, მენეჯერი ივანე მერაბიშვილი და ადეიშვილი არის ძალიან კარგი მენეჯერი თურმე და ძალიან სახელმწიფო მოღვაწეო, კიდე ესეთი სიტყვა სიხმა, ესეთ ფრაზას სიხმა რა, ყველა საინტერესოა ვის მიმართ. გია, მე მინდა კიდევ ერთხელ გავაოგნო და გავაოცო ჩვენი ტელემაყურებელი კონსტანტინე კუბლაშვილის მიმართ, იმ სასამართლოს თავმჯდომარის მიმართ, რომლის სასამართლოს თავმჯდომარეობის პერიოდში გამამტყუნებელი განაჩენების რაოდენობა იყო 99.19%. ხო, აი ესეთი სასამართლოს თავმჯდომარის მიმართ ამ ეკონომიკის, ხო, ეკონომიკის მინისტრმა მოახერხა 1000 ჰექტარი მიწა თბილისის 60-70 ჰექტარი კიდევ ჩააბარა ისევ, ესე იგი, არც გარდაცვლილი ყოფილი ეკონომიკის მინისტრის, ესე იგი, ოჯახს და ჩვენ უნდა ვიყოთ ბედნიერი ამით. ხო და აი ძალიან ბევრი, ეხა რომელი ერთი მუხრან ბაჭავარიანის ლექსი გამახსენე, რომელი ერთი ჩამოგითვალოს? გაუხსენოთ ეხა, თუ ესენი მართლა ესენი არიან ფაქტობრივად მტრები სიტყვის თავისუფლების, ესენი არის მტრები ქართული საზოგადოების და ქართული პენსიონერების ათავარი. ხო, საქართველოს მოსახლეობის სიმდიდრის მტრები არის. ხო, არ უნდა თუ თქვენ მომავალი გქონდეთ კეთილდღეობაში იცხოვროთ და მე მინდა ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება. ამათ უნდა თუ თვითონ კარგად იყვნენ და ჩვენ ცუდა ეგრე არ გვინდა. ესე არ დავთანხმდებით არავითარ ვარიანტში. არავითარ შეგვიძლია. ამიტომ საზოგადოება უნდა იყოს აქტიური პირველ რიგში და თავისი მოვალეობა უნდა მოიხადოს ბრძოლა არასოდეს თავდება. აი ხაი ძალიან ცუდი საქმე გააკეთა დღეს ბიზინა ივანიშვილმა. საზოგადოების აქტიურობას დღეს ეს ცივი წყალი გადაასხა, დააცხრო. არა და პირიქით საზოგადოების დიდი ნაწილი დააჯერა, ეხა რომ არ შეა, არ ხშიათ. არა. პირიქით ძალიან კაი რამე გააკეთა. მიხვდა რომ ესე იგი იმედი მისი არ უნდა კონდეს საზოგადოება და საზოგადოება უნდა იფიქ ცოტა გამოსავლი გზები თვითონ და მოძებნა. ცოტა ხანი იქნება შოქში ქართული საზოგადოება კიდევ ისეთი კრიტიკულ მომენტში ის მოქმედებას იწყებს. ჯერის ჩვენსავით ვერ გძნობს და წინას არის პროგნოზირება, სხვა როგორ უნდა გააკეთოს ადამიანო რომელიც ღებავად მუშაობს, წინას არის პროგნოზირება. ის ხედავს რომ შემოსავალი აკლდება და მანქანები ნაკლები შედის მასთან. პური ცხობელი ხედავს რომ პური ცოტა ეყიდება. აი ეს ხო პროცესია. იქ რესტორანში ვიღაც რომ იმტანად მუშაობს, ხედავს რომ დიდრების რესტორანი გატენილია და მასთან სასად ილოში ხალხი აღარ შემოდის. ეს პროცესია, ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს, მასები ამას გაიგებენ და მივა მასებამდე. ეს მოხდება 6-4 თვეში რა. მანამდე უბრალოდ ქართული საზოგადოება იმისთვის უნდა მოემზადოს, რომ რაღაც, ესე იგი, ახალმოვლენი მესიებს და იმას არ ჩაუდგა. აღორის კრაში ვიყო დამხეცებული ისა, ხო? და ესეთი და როგორ არის? გამოწრთობილი. ხო, არამედ ალტერნატივის ჩანაცვლებას უნდა შეგვეძლოს, ხო? და ჩანაცვლება არის კიდევ ერთხელ საზოგადოება როგორც კი დუმდება, როგორც კი ჩასწვის ყველაფერი კარგად არის, ავტოპილოტზე რთავს ხოლმე პოლიტიკურ პროცესს. მე რო ვიღებთ აი ამას, ამ საძაგლობას ახლა რაც. ჩვენ ახლა ვიბძით ფაქტურად იმისთვის, რომ ორი შემთხვევა არ დაფიქსირდეს, ერთი ეს ქაოსი არ დაფიქსირდეს და შემდეგ არ დაფიქსირდეს სააკაშვილის მხრიდან კიდევ ხელისუფლების უზურპირება ან ქაოსი, იმით რომ მე ამათ აფხაზეთი აღიარონ და ქვეყანა დაშალონ და კიდევ რუსის ჯარი შემო. ანუ ამ ორი, ესე იგი, სავარაუდო ყველაზე უფრო ცუდი შედეგის წინააღმდეგ ვიბძვით რა. აი ეს სამე ნაპერისკე გავცურო და ჩვენი გადაცემის დრო. რა თქმა უნდა და ამ მიმართულებით ვიზურებთ კიდე. მოგემშვიდობებით ხვალდილამდე, მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ ყურადღებისათვის.